ქართულ ოცნებამ კვლავ გაიმარჯვა ისტორიული მცირე პოემა. ეს არჩევნებიც აგერ დასრულდა, ხალხმა ოცნებამ კვლავაც იმარჯვა, განგებულება ღვთისა აღსრულდა, ჩვენმა ბიძინამ კვლავ გაიმარჯვა. ქართველი ერის უმრავლესობა მიუყვებით ლიდერს, პატრიოტს, რჩეულს, მტერს ავიზმზრახველს გულში ესობა, ბასრი ეკალი დავხედავთ ძლეულს. ხარობთ ქართველნი, წუხან ხლისტები, ქება იყრება ვარდის კონებად, ვეღარ გვაქცევენ კოლონისტები, თომა ბიძიას მაგვარ მონებად. ჩვენ უნდა ვიყოთ კეთილმსახურნი, ჩვენი ჯილაგის ძმების, დებისა, არა მონები თან უსახურნი, როკფელერთა და როტშილდებისა. დაბობოქრობენ შეპყრობილები, მათი ბატონი ავივნება, დიახ რჭიალო ნახლა კბილები, ეს უმრავლესთა ჩვენთან ნებაა. როგორც დავითმა, როგორც ბრწყინვალემ, ჯერ დაითმინეს საჭიროებით, მერე იფეთქეს ორნივ მძვინვარემ და შეიმოსნენ ოქროს რტოებით, ეგრევ ბიძინამ თავის გუნდითა 12 წელი ფრთხილად იარა, მათი მოთმენით ჭკუით სიბრძნითა ცუნამმა ვეღარ გადაგვიარა. ეგ მოხერხება, გონიერება, ღვთისნაბოძები დიდი ნიჭია, ხალხისთვის უნდათ ბედნიერება, რომ ამოგვაძრონ ქართველთ ხიჭვია. მტერს სულს გააქვხიოს ომში საზარში, კვლავ შეშფოთება, წყალიც მზადაა, სიბილ წესთესონ წმინდა ტაძარში, მაგრამ მიუხვდით, ეგრე სადაა. გვეყო ჰიტლერი, ნაპოლეონი, დეკაბრისტები, ლენინ-ტროცკები, დღეს მიეტმასნენ ქვეყნის ორგული, ვერცხლის მოყვარე სვეტსკი ფრონსკები. უმცროს ძმობიდან სრულმონობამდე დაქვეითება რა ბედენაა? არა გენაცვა იანკებისგან, რუსთან ომი და ცრემლთა დენაა. არ ვაქცევინებთ კვლავ ნანგრევებად გალამაზებულ ქალაქ სოფელსა, არ ვაჟლეტვინებთ, არ დავამწუხრებთ ხალხს შემცირებულს ტანჯვით მყოფელსა. მას შეეგუონ, აღარ იქნება აღარასოდეს ნაცთა გრიმიტი, კარგა ხანია ამოეწურათ ერის ნდობა და რწმენის ლიმიტი. ან მიატოვონ ჩვენი ქვეყანა, მრავალთ გულს გვირევს მათი ყურება, ლეში საძიძგნი ველზე ეყარა, თვის გზა იპოვონ ფლიდმა ტურებმა. არ შეეცვლებად ბოღმა გულები, დამარადისი ბნელი მიზანი, ვინც მსხვერპლ შეწირვას ჩვენსას ეწადის, ჯობია იყოს მარად ხიზანი. ვეღარ გვიძაბავს ჩვენს მეზობლებთან, ვერა შლეგი თუ ვერა ზვიადი, ვინც დააშავებს და შეეშლება, იქ არ ასწდება ცეცხლი, წყდიადი. ვეღარ გვაომებთ ძველ მეზობლებთან, ძმური კავშირი ისევ მყარდება, ცოდვა დაიდეთ ჩვენს ქვრივობლებთან, ანგარიშები უფალს ბარდება. ერთ მორწმუნესთან ომი რად გვინდა? არ დავიბრუნოთ ხალხი და მიწა? ეგ პოლიტიკაც უკვე დადგინდა, გველის ცხინვალი, ათონი, რიწა, რათა მობრუნდნენ აფხაზოსები, ქვეყანა გვინდა ისევ მთლიანი, გაგვჯიქებიან ფლიდი ქოსები, ელით სასჯელით სამართლიანი. დიდ ჩინეთთან გვაქვს ხელშეკრულება, გვიყვარს ევროპის კაცი ორბანი, ბოროტებისთვის ეს არ სკრულება, არ გვსურს ბატონად ფორდი, მორგანი. დასავლეთელთა ბევრი რამ გვიყვარს, პორშე, შექსპირი, ბახი, ფერარი, მაგრამ ქართველებს ვინაც გასწირავს, ადამიანი ნაღდად ვერ არის. ჭეშმარიტი და წინაპართ რჯული ვერ შეგვიცვალა მრავალჯერ მტერმა, მოგდგამს ერთ თურთთან შუღლი და შური, უნდა განგვკურნოს ტაძარმა, ბერმა. დიდ რუსეთთანაც კარგ მეზობლობა, წასვლა სტუმრობა მავანთ ჯინაზე, რომ ავარიდოთ ბავშვებს ობლობა, მშვიდობა გვიდევს სასწორ პინაზე. ცენტრში ბიძინა, ორივე ირაკლი, აქეთ მამუკა, შალვა, კახია, ვინ შეგვარცხვინა და დაგვაქცია, ტუსაღად იყოს მისთვის ახია. მაშ გაუმარჯოს აღორძინებას, რჯულსა და ადათს ტრადიციებსა, სიბრძნეს სიკეთის გადმოდინებას, მშვიდობის კაცი ნაყოფს ღიებსა. და მოგილოცავთ კვლავ გამარჯვებას, თუმც წინ მივიწევთ მტრებში ძნელობით, მაგრამ გავარღვევთ საზარყინულებს ბრძენი ბიძინას ხელმძღვანელობით. ტანჯულია და მრავლის მომსწრია, ჩვენი ხალხი თუ მთადაბარია, ბევრიც ვერ ხვდება ახლა ვინ გვმტერობს და ვინ უფრო რე მეგობარია.
კეთილ ბოროტის კარგად გარჩევა ვანდოთ პატრიარქს, ღვთისგან მთავრობას, მუდამ ვესწრაფოთ კეთილ არჩევანს, გაგვიადვილებს იქეთ მგზავრობას. პოეტ მგოსანის წმინდა ვალია, ხოტბა შეასხას მშველელს ერისას, მას სურს გაგვიღოს რკინის გალია, იცავს სიმშვიდეს ივერთ კერისას. ივანიშვილო, შენი სახელი გვმატებს სიმხნევეს, გულის სიმაგრეს, ორატორიც ხარ ბევრის მნახველი, იცავ ქართლოსის ციხესიმაგრეს. თუ საჭიროა მოძმეოსებსაც ქრისტიანულად ვთხოვოთ შენდობა, დონე ვაჩვენოთ ამ ცრუ ქოსებსაც უმრავლესობა ერის გენდობა. შორს უგუნური ყველა კვეხნია, ბრწყინავ ქართველთა ქველი რაშვილი, ზეგად მოგცქერი შენი სეხნია, წმინდა ბიძინა ჩოლოყაშვილი. კონსტანტინე ფალავანდიშვილი, 28 ოქტომბერი 2024 წელი, თბილისი.